Didi madloba mobzane bis twista, zalian didi bodishi, rogorc mesmis, kalakshi gada adgileba ukwe praktikulat sheuzlebelia da, amitom vitsirom ekhlats modis khalkhi da chota gartulda tkveni ak shemosla. Amis twis zalian didi madloba da tkveni motvinebis twis zalian didi madloba. Me tviro dres ekhla tkveni jerits movida, svadasva khoitsit svadasva საზოგადოების ჯგუფები მივიღეთ აქა ორბელიანების სასახლეში. ყველა ერთი კამპანიის ირგვლივ, რომელიც არის ჩვენი ხმა ევროპისკენ, თქვენი ხმა. და ვიცი, რომ აქ ვინც ხართ დღეს მოსული, თქვენთვის ალბათ ახსნაც არ არის საჭირო, თუ რამდენად ამ ქვეყანას სჭირდება სწორედ ეს დაახლოება ევროპასთან. Da ez gatzebrieneba am gzis bolos, gatzebrieneba Evrokavshirshi. Radgans tkven soret khart tsarmomadgeneli im kartuli biznesis, kartuli ekonomikis, romlis momavali, romlis ganvitareba damokidebuli aris ertis mkhriv upro mcidro partnerobaze, chven Evrokavshiris svadasva kveqneptan. Da mati ak shemosva upro aktivurat, mati investitsiebi, chveni gasula upro aktivurat Evrokavshiris bazarze, radgans chven ki gvaqs teoriulat qvela es motsemuloba ro sheidleba gavitanot chveni produktsia Evrokavshirshi, magram realurat qvelam vitsit ro praktikashi es araris ise gamoqenebuli, rogorts amis shesadzlebloba arsebobs. Da amas sirdeba meti mkhardaqera shignit kveqanashi rom es eksporti ar iqos ragatsa idealuri molodini magram gaxtes realoba gadavides realobashi amas sirdeba meti dafinanseba da meti mkhardaqera ro is standartebi rats aris evrokavshiris standartebi iqos shesrulebuli da es imas nishnavs aseve rom upro ხელმისაწვდომი უნდა იყოს ის სტანდარტები და კრიტერიუმები, რაც საჭირო არის, რომ ევროკავშირის ბაზარმა მიიღოს ჩვენი პროდუქტები. ამ ყველაფერს უნდა უფრო მეტი გავრცობა და ინფორმირება ჩვენი ყველა ბიზნეს წარმოებლებს აქა საქართველოში. ეს ერთი ნაწილი არის. მეორე არის, რომ ევროკავშირის მოაქვს და ჩვენი დაახლოება, რაც დაწყებული არის ასოცირების ხელშეკრულებიდან, დაახლოება ევროკავშირთან არის დამოკიდებული იმაზე, რომ ჩვენ შევასრულოთ მთელი რიგი კანონმდებლობა. ეს ნიშნავს თქვენთვის მეტი დაცულობა, მომხმარებლისთვის მეტი დაცულობა, ყველასთვის მეტი პროგნოზირება მომავლის, როგორი უნდა იყოს და ყველა კარგად თქვენ ჩემზე ბევრად კარგად გესმით, რომ იმისთვის, რომ ადამიანმა და ბიზნესმენმა, ქალმა თუ კაცმა გაბედოს თავისი თავიდან ინვესტირება, იმას უნდა კონდეს მოლოდინი და იმედი მომავლისა. თუ ვერ გათვლი რამოდენიმე წელიწადზე შენ განვითარებას, მაშინ შენ ვერ ბედავ და გჭირდება მხოლოდ იმ ტიპის ბიზნესი, რომელიც სტრაფულს მოგიტანს, როგორც ვართ მიჩვეული წარსულში. და ეს არ არის იმ ტიპის ბიზნესი, რომელიც ჭირდება ქვეყანას. შეიძლება ადამიანისთვის ეს იყოს პოზიტიური რაღაც მომენტში, მაგრამ რეალურად ქვეყნის განვითარებას ჭირდება გრძელვადიანი ბიზნესები, რომელიც ვითარდება უფრო ნელა, მაგრამ უფრო სანდო და უფრო ძლიერი საყრდნობით. ეს არის ჩვენი მომავალი, ამას გვაძლევს ევროკავშირი, ამას გვაძლევს ის კანონმდებლობა, რომელზედაც ქვეყანა მუშაობს. და რეალურად თუ გადავხედავთ იმ ანგარიშს, რომელიც დაიდო ევროკომისიის მიერ და რომელიც არის ის პირველი პოზიტიური ნაბიჯი, რომაც ესოდენ გაგვახარა, იქ ჩანს, რომ ქვეყანამ ძალიან ბევრი გააკეთა სწორედ ამ მიახლოებით სტანდარტებთან, კანონმდებლობასთან. ეს წლების მანძილზე და არის ყველასი დამსახურება. კიდევ არის ბევრი გასაკეთებელი ამ კუთხით, მაგრამ მთავარი ის არის, რომ ჩვენ შევასრულოთ ეს კანონმდებლობა, რომ ეს არ დარჩეს ქაღალდზე და გადატანილი იყოს ყოველდღიურობაში.
ეს ნიშნავს მეტი გამჭვირვალეობა ტენდერებში, ეს ნიშნავს მეტი კრედიტები, რაც ბანკები გვთავაზობენ, მეტი და უფრო ადვილი იყოს მიწდომა პირველ რიგში ასევე ქალებისთვის, რაც ჯერ კიდევ რჩება პრობლემა ამ ქვეყანაში. Da am nabidž nabidžebit, čuen mi vdivart upro ahlos, im čuen partnereptan, im evrokavširist evrokvekneptan, romeltanac roca čavdivart, ta roca ikan vstavloptan vmušaopt, mati mihcevebi mogzons, da gvindarom ivbadzot, da čuen gvindarom, čuen gjar mivbadzot, oveltvis, magram, mere gahtes mati džeric, rom čuen mogbadzonda, დაინახონ ამ ქვეყნის ნამდვილი პოტენციალი, რომელიც არსებობს ძალიან ბევრ მიმართულებით, მაგრამ ამას უნდა მიეცეს გაშლა, არ უნდა იყოს ჩარევა პოლიტიკის, რაც შეიძლება შორს უნდა დაიჭიროს თავი პოლიტიკამ ბიზნესისგან. ორივე ცხადი არის, უნდა ერთობლივად ავითარებდნენ ქვეყანას, მაგრამ რაც შეიძლება დამოუკიდებლად, ესეც არის ერთ-ერთი ევროპული წესი. Მთელ მსოფლიოში ისიც არსებობს, რომ ეხლა დიდი ბიზნესი და პოლიტიკა არ არიან თლად ერთმანეთისგან ჩამოშორებული, მაგრამ რაც მეტი დამოუკიდებლობა იარსებებს, რაც მეტი თავისუფლება, მით უფრო გაშლის ფრთებს ბიზნესი და ეს არის ის მე, რაც შემიძლია თქვენ გისურვოთ ყველას, რომ აქ ძალიან ბევრი ხართ მოსული, მინდა ვისურვო ის, რომ აღარ დავეტიოთ ამ კედლებში და თქვენ ისე ძლიერად წარმოაჩინოთ ჩვენი ქვეყანა საზღვარგარეთ და არა მხოლოდ ევროკავშირში. ეს არის საწყისი ბაზარი ჩვენთვის, ჩვენთვის ყველაზე ახლოს, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ იქიდან უფრო შორს წასვლაც შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ.